ჩვენ მაცხოვარი გვეუბნება მობაძავ ჩემ და იყვენით, რამე თუ მშვიდო ვარ და მდაბალ გულითა. ამას პირდაპირ ამბობს მაცხოვარი, იმიტომ რომ ღმერთთან ურთიერთობა სხვანაირად არის გამორიცხული, იმიტომ რომ არ შეიძლება იმას, რომელიც მოვიდა თავი, იმიტომ კი არ დაიდამლა, რომ სტრატეგიული მნიშვნელობის იყო თავის და არა, ეთვისება მის თვისებაშია სიმდაბლე. ამით არის ის დიდებული, ამით არის ის მიუწვდომელი, ამით არის ის ყოვლადძლიერი. ძლიერების წყარო სიმდაბლეშია, ძლიერების წყარო სიმშვიდეშია, ძლიერების წყარო სიყვარულშია და არა ბობოქრობაში, არა ზღვის ჩაგვრაში, არა ვთქვათ სამაგიეროს გადახდაში და ასე შემდგომ და ასე რაც სრულიად განასხვავებს ბოროტის ქმედებისაგან. თავისთავად ცხადია. და რის გამოც, როგორც იოანე ოქროპირი ამბობს, გაუჭირდა ბოროტს ამოცნობა, ვინ იყო მესია, იმიტომ რომ ესეთი თავმდაბლობით სრულიად წარმოუდგენელი იყო მისთვის, რომ ხო, ის।